ბოლო მონაცემებით, მსოფლიოს მასშტაბით COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინების 3 მილიარდზე მეტი დოზაა გამოყენებული და ზოგიერთმა ქვეყანამ მოსახლეობის უმრავლესობის აცრის მხრივ საკმაოდ მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქვეყნების ნაწილი ნელ-ნელა COVID-რეგულაციებს ხსნის და ორჯერადად ანუ სრულად აცრილი მოსახლეობა პანდემიამდელ ცხოვრებას უბრუნდება. ამ თემის უფრო მეტი დეტალით ახლა თათია კაკიაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, რომელიც გვეთყვის, როგორ შეიცვლება ცხოვრება პანდემიის შემდეგ და როგორ გადაეწყო სხვადასხვა ქვეყნის საზოგადოება ახალ რეალობაზე, მათ შორის იქ, სადაც უფრო მეტია აცრილი, ვიდრე მაგათი ჩვენ რეალობაში. დიდი მშვიდობა, ანა, მივესალმები საქმენდილის მაყურებელს. იუნისის დასაწყისში კვლევითმა ორგანიზაცია აიფსოსმა მსოფლიოს ეკონომიკურ ფორუმთან თანამშრომლობით 9 ქვეყანაში 75 წლამდე ასაკის 13000-მდე ადამიანი გამოკითხა. კითხვალი სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს და მოდი ახლა ჩვენც ეტაპობრივად მივყვეთ მას, თუმცა მანამდე უნდა ვთქვათ, რომ გამოკითხული რესპონდენტები იმის მიხედვით შეირჩნენ, ვინც ფიქრობს, რომ ქვეყნებში COVID შეზღუდვების მოსახსნელად მოსახლეობის აცრა უმნიშვნელოვანესია. ახლა რაც შეეხება შენს შეკითხვას, რესპონდენტთა 3/4 ამბობს, რომ აცრის შემდეგაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ისინი სოციალურ დისტანცირებას და ნიღბების გამოყენებას გააგრძელებენ. აი ახლა სწორედ გრაფიკაზე ვხედავთ, რომ მაგალითად მექსიკაში გამოკითხულების 86% საჯარო სივრცეებში სოციალური დისტანციის დაცვას მაინც აპირებს. ანალოგიურად აიფსოსის მიერ გამოკითხული მექსიკელების 85%-მა განაცხადა, რომ ისინი საზოგადოებაში ნიღბის დარებას გააგრძელებენ. ამ მაჩვენებელს არც ისე ჩამორჩება ბრაზილია 83%-ით, იაპონია და იტალია 79-79%-ით და დიდი ბრიტანეთი 78%-ით. ზეთია, სხვა აქტივობების მხრივ თუ არის სამკლავაში მითითებული, როგორი არის მდგომარეობა და ქვეყნების მიხედვით მოსახლეობის, თქვათ, დამოკიდებულება რამდენად განსხვავდება? ანა, როდესაც სხვადასხვა საზოგადოებრივ აქტივობაზე ვსაუბრობთ, აქ პასუხები უფრო ფართოდ იშლება. აი მაგალითად, იაპონელებს ყველაზე ნაკლებად სურთ სპორტულ ღონისძიებებზე და კონცერტებზე დასწრება. ასეთი სულ გამოკითხულთა 38%-ია. ამასობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე ცოტა ადამიანს სურს საზოგადოებრივ ტრანსპორტს დაუბრუნდეს. იტალიელების 82% არის მზად, რომ სადილად რესტორნებში იაროს. მექსიკელთა 67% კი ამბობს, რომ ორჯერადად აცრის შემდეგ თავს უფლებას მისცემს და საზოგადოებრივი ტრანსპორტით ისარგებლებს, რადგან გასაოცარიც უნდა იყოს. ასევე მექსიკაში ხალხის 62% არის მზად, კვლავ დაესწროს სპორტულ ღონისძიებებსა თუ კონცერტებს. ბუნებრივია და ცხადია, რომ ამ ყველაფრის შესაძლებლობას ის ფაქტი იძლევა, რომ საბედნიეროდ მსოფლიოში აცრელთა რიცხვი კვლავ მზარდია. ბოლო მონაცემებს დავუჯერებთ, დღეისათვის გლობალური მოსახლეობის თითქმის 1/4-ს ვაქცინის მინიმუმ ერთი დოზა უკვე აქვს მიღებული. დღეში დაახლოებით 34 მილიონი დოზის გამოყენება ხდება, რაც მთლიანობაში 3 მილიარდს შეადგენს, ცოტა მეტსაც. თუმცა ცხადია, მეორე მხარესაც უნდა გავიხედოთ, ამ დროისთვის დაბალი შემოსავლის მქონე ქვეყნებში მცხოვრები მოსახლეობის მხოლოდ 1% აქვს ვაქცინის ერთი დოზა მიღებული. ეს კი ცხადია, გლობალურად ეკონომიკის აღდგენას აფერხებს. არაერთხელ ითქვა და ჩვენს ეთერშიც გაჟღერებულა, რომ პანდემიის დასრულების ერთადერთი გზა არის მოსახლეობის აცრა, რისთვისაც ყველა ქვეყანას თანაბრად და სამართლიანად უნდა ჰქონდეს ვაქცინებზე ცდომა. ვაქცინაცია უმნიშვნელოვანესია და ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ამ რეალობას როგორმე დაუმშვიდობოთ და ჩვეულ ცხოვრებას დაუბრუნდეთ. ალბათ შეცვლის, მაგრამ COVID-ისგან შედარებით თავისუფალს.